შეიძლება მოიტანოს ბერმა, სასულიერო პირმა, მოძღვარმა. გრიგო კალცდე, ეს არის მაგალითი თითეული ჩვენთაგანისა, ყველა ბერისა, ყველა სასულიერო პირისა, ყველა მოძღვრისა. ეს არის უდიდესი ნაყოფის მისი მოღვაწეობიდან გამომდინარე ნაყოფი მისა მოღვაწეობამ გამოიღო და როგორი ნაყოფი გამოიღო, რამდენი სასულიერო პირი, რამდენი მაღალი იერარქია, კათოლიკოს პატრიარქი თუ დევთავანი თუ არქიმანდრიტი თუ იღუმენი მონასტრის წინამძღვარი თუ ბერნი თუ მონაზონი, აქ ჩამონათვალიდან ალბათ ჩვენეს მეათედია, შეიძლება მეასედიც კი იყოს, იმიტომ რომ ტაო კლარჯეთის ესე ჯავახეთის მხარე, ქვემოთა მხარე მისი ამაღორძინებელი იყო. ეხლა რა საქმეა, ჩვენი ტერიტორია უდიდესი ნაწილი აღარ არის ჩვენი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს იქ მადლი, რა მადლიც ტრიალებს დღესაც, ესე ვთქვა, დაკარგულია. არა, ეს ადამიანი არის მე-21 საუკუნის, ისედაც ადამიანური შეგინების და ადამიანური გაგებით ხდება ეს ყველაფერი. ადამიანი, როცა ღმერთს აღუსმენს, გონია, რომ თვითონ გადაწყვიტავს რაღაცას, უკეთეს. ასე ამბილეში გადაწყვეტილება შეიძლება ისეთი საზიანო იყოს, დაანგრიოს ყველაფერი. ეს ადამიანური არის. როგორ შეიძლება იქ მოღვაწე მამათა ის უბრალოდ ტერიტორია გადმოწეული რაღაც ჟანდასიავის პერიოდში და იქ მადლი არ ტრიალებს? არა, მადლი ყველგან ტრიალებს, სადაც ლოცვა მიდის, სადაც წირვა მიმდინარეობს, სადაც დალოცია, სადაც ძალიან ესეთი აურაცხელი წირვა იყო, ესე იგი ჩატარებული, ის მადლი არ ქრება, ასე ის მადლი ბრძანდება უბრალოდ ჩვენ რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, ბიზნესების გამო ვერ დავიმსახურეთ ჩვენ, რომ ის ადგილები, რომელი ადგილებიც აი ეს ჩამონათვალში წინამავები მოღვაწეობდნენ, ჩვენ თავისუფლად შევდივდით და თავისუფლად გადავადგილდებით. აი ესე არის, აი როგორი სახიფათოა სულიერი ცხოვრება, გაძლევს უფალი და რაღაც გარკვეული ბიზნესების გამო, შენი ცოდვებისა და ჩვენი ცოდვებისა გამო, პირველ რიგში ესე სორი პროექტმა ნათქვამი, ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ადგილი დროებით. მაინც დროებითი ეს ქვეყანა. აქაურობა ხო წუთი სოფელი, აქაურობა ხო დროებითია. მარათონი არის სათასასუფეველი და სათასასუფეველის გამო მათა მოიპოვოთ ჩვენ სათასასუფეველი, უნდა მოიქცეთ ისე, როგორც დღეს სახარებაში გვარიგებ და პავლე მოციქული, რომ მოთვილება და სიყვარული და სიხარული და სულიწმინდისა რაც სათვალეყოფა ღმერთზე, ჩვენ როგორ უნდა მოიქცეთ, გვარიგებს უფალი, როგორ უნდა მოიქცეთ, აუცილებელია ლოცვა, მარხვა, აღსარება, ზიარება, ერთმანეთის მოკითხვა, შეზგოდით ადამიანს არ უნდა დაეხმარო, სულიერი მოწყალება იქნება, მატერიალური მოწყალება იქნება, უნდა მოითვინო. ეგრე ყველა ადამიანს შეუძლია, რომ არ მოითვინოს. მართლმადიდებელი ქრისტიანი ხო უნდა გასწორდებოდეს ჩვეულებრივი ან არამართლმადიდებლისაგან? აი იქ რაც მიწერია, იმის შემსრულებელი იმის წინამავები. გრიგო ხანძთელი თვითონ შემსრულებელი იყო. გრიგო ხანძთელი თავისი სიმდაბლით, თავისი მოღვაწეობა, თავისთავად მოღვაწეობას თავისთავად კი არ მიაწერდა, ღვთის წყალობას მიაწერდა. ღმერთს ხედავდა ყველაფერში. ტკივილი იყო ღმერთს ხედავდა, მას ხედავდა, მასზე ღმერთს ხედავდა, თუ მასზე ტკივილი იყო. ცნებული იყო ღმერთს ხედავდა. სიხარული იყო ღმერთს ხედავდა. გაჭირება იყო ღმერთს ხედავდა. ყველაფერში ღმერთს ხედავდა და ამიტომ ვერ უხარ დააჯინდა და როგორი ნაყოფი გამოიყო, საოცრება. იქედან მოყოლებული, აი სიკეთე როგორი ძლიერია. ჩვენ ვხაროთ და ვხარებ მართლმადიდებელი ქრისტიანებს, რომ ესეთი წმინდანი მყავს, გრიგო ხანძთელი, რომელმაც ააყვავა ყველაფერი. წამკოდა დაქცია, როგორც სულიერ, ისე ესე ვთქვათ ეკლესია მონასტრები, ფიზიკურადაც ეკლესია მონასტრები, ძალიან ბევრი ეკლესია მონასტრები არის. დაბა ბერი და მონაზონი მონასტერში თუ არ იქნება, ჩამთვალები ძალიან დასუსტება და მე
ერის ადამიანს შეიძლება დაესწროს, შეიძლება ერის ადამიანსაც კი გაასწროს სულ და არასრულ სანქციებში. ამიტომ ბერი ეს არის ცათა სასუფევლის პოტენციური მოქალაქე. ბერი უნდა გავსემოდეს ანგელოს. ბერის საუბარი იქნება თუ ნებისმიერი ქმედება იქნება ბერს, ეს უნდა იყოს ისე, როგორც საჭიროა, როგორც მიმსგავსებული ანგელოს და ძველად მამები მითხოვდნენ ამბობდნენ ანგელოსთან სწორო მამაო. ეს წინა რომი ბეთერეც მოიკითხავდნენ. ესეთი საოცარი საუბარი იყო. კულტურას ნეობა სულიერება მათ არ ეშლებოდა. მათი შემოტანილია, ღვთის დადგენილია, მოციქულების ნაკადაგარია ეს ყველაფერი. იქადაგეს მოციქულება შემოიტანეს ეს სულიერება, ეს მიმართები ერთ-ერთის რომელიც არის უმაღლეს დონეზე აყვანილი. აი იოანე კლემაქს ვეძახით, იოანე სინელმამასახლისი და რაიტერ მამასახლისი იოანე, როგორი საუბრები აქვთ ერთმანეთში. აი ცრემლი წამოგივა ადამიანს თვალიდან. ჩვენ ესე დღეს არ მივმართოთ, აღარ მივმართოთ ერთმანეთს. ჩვენ დღეს ერთმანეთს აღარ უთხილებით. ჩვენ რაც აი შენდობას ვთქვით ისინაში და აი არ მინდა ესეთი სიტყვა ვიყარო, მაგრამ ინსტინქტებზე უფრო მეტად ვართ დაწყობილი. რაღაც მომულებს თავში, გონებაში რაღაც გამიერებს, არ შევამოწმებ. და გგონია რომ სიმართლე და გამოდივარ და რაღაც აი ვიძახით ხოლმე ესეთ რაღაცებს, რომელიც ესე იგი ზოგიერთ შეიძლება უგუნურებაც კი იყოს. უმეტესწილად შეიძლება უგუნურება იყოს. უნდა გაჩერდე დამშვიდდე, აწონ დაწონო, გაესაუბრო, შეამოწმო. რატომ არის ეკლესია? ეკლესია ამას ყველაფერს გაასუფთავებს, რაც ცუდია, რაც ზედმეტი ამას, რაც კარგია, ამას დატოვებს და რაც კარგია შენში, იმას გაძლევს. რაც კარგია შენში, იმას აღორძინებს ეკლესია. ეკლესია ძალიან რაც ცუდია, დაგეხმარება რო ის შენ მოიკვეთო და მოიშურო. აბა სხვანაირად როგორ იქნება? ჩვენ ერთი ხელით ვამშენ, მეორე ხელით დავაგრებ, ერთი ხელით მეორე დავაგრებ, ჩვენ ხო ვერაფერს ვერ ვაშენებ. ჩვენ ხო ორივე ხელით უნდა ავაშენებ. ჩვენ ხო ორივე ხელით როცა კი დავდეთ აგურს, აგურზე მაშინ აშენდება ყველაფერი. ესე არის სულიერებაშიც. აი ესეთი დიდი წმინდა მამები ყავდა, ესეთი დიდი წმინდა მამები აკეთებდნენ აი ამ ყველაფერს. აი აფხაზეთ და სამაჩაბლო გავიხსენო. ჩვენ დღევანდელ დღეს ჩვენი ცოდნებისა გამო რაღაც აღარ ვართ იმ ტერიტორიაზე. ეს ღმერთი ზემოდან დასკერის ყოველები ამას და თუ კი ჩვენ ამას დავისახურებთ, აუცილებლად შევად აფხაზეთსა და სამაჩაბლოში. ან რა გვაქვს გასაყოფი აფხაზეთთან? ან ოსებთან? ჩვენ ხო დებიდაც ვერ ვარ, ჩვენ ხო მეგობრები ვარ, ჩვენ ხო აი რამდენი ოსი ვთქვათ ოსურ ოჯახში ქართველი ქალბატონი შესთან, რამდენ ქართულ ოჯახში ოსი შემოსა, რამდენ აფხაზურ ოჯახში აფხაზი, რამდენ ნებისმიერი სხვადასხვა ასე ვთქვათ ერი და წარმოადგენ, ეს იქნება უკრაინელი, ეს იქნება რუსი, ეს იქნება აზერბაიჯანელი. ჩვენ ხო ადამიანები ვართ, ჩვენ ხო რაღაც, ჩვენ ხო ღვთისშულები ვართ ყველაფერი. ჩვენ რატო არ უნდა დავიცვათ ღვთის პრინციპები? რატო უნდა ღმერთი გვეუბნება რომ იყვარებოდეთ ურთიერთას? ხოლო ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს? არ გვიყვარს ერთმანეთი. აი როგორც კი გავალთ შეიძლება ტაძრიდან გამომდინარე, ტაძრიდან ესე იგი არც კი ვეღარც კი აღარც კი გაგვახსენდეს ეკლესიაში ვიყავით მეზიარეს და ეძუჩი დავიწყეთ ან ერთმანეთის განკითხვა, ან უკვე საკუთარ თავის მოწონება და ვითომ ჩვენ სხვაზე უკეთესი ვართ რამეთ და სხვაზე უკეთეს ვაკეთებ თითქოს. არა ძმებო, რა იცი, შეიძლება ესეთი მცირედი მისგან გაკეთებული ღერთა შეიწიროს და შენი რაღაც დიდი გაკეთებული შენი ღერთა არ შეიწიროს. დამოკიდებულებასაც აქვს მნიშვნელობა. შენ როგორი გულით აკეთებ ამას, როგორი გულით შექმნი ეს? აიმა დაბენმა ორიენ არ გააკეთეს. ერთმა როგორ შეწირა ძველი და მეორემ როგორ შეწირა? თელი გული და სისპეტაკი და სისუფთავით რო შეწირა აბელმა, შეიწირა უფალმა მისი ძველი. ხოლო კაინის იყო არა გულით არ მიწმდილი. ეს ხო რაღაცა ისე მექანიკურად გაკეთებული და არ შეიწირა ის. და იმის მაგივრად, აი ყურეთ, აი ბოღმა და შური რასაშინელება, იმის მაგივრად რომ კაინი დაფიქრებულიყო, საკუთარ თავში ჩაეხედა. და ეფიქრა, ვიცით, მე ხო ეს მართლა მართალია უფალი მაგებით, რომ მე ეს არ გავაკეთე ისე, როგორც მერც ნებავდა და რაღაც ისე მივაფუსფუს ეს ჩემი ძველი. მაშინ აუცილებლად გააკეთებ და ნორმალ და აღარ მოკლავდა ძმას, არაფრის გამო. ამანაც შეწირა, იმანაც შეწირა, ერთმა წმიდანაც მეორემ შეწირა, მეორე ცოტ ძმამ, ძმორმაც. და არ მიემსგავსა ძმას.
შური თარნისაც მისმა და მოკრაზმა რა დაშავებელ არაფერ კაიმა მოკრაზმა და ჩვენ სულ ძირითადად სულ აი ამ კაიმის გომარებაში ვარდებით ხოლმე ძირითადად ჩვენ ვარდებით ხოლმე ესე იგი მეზორი და ფარისეულში ფარისეულის გომარებაში უძღები შვილის ასე ვთქვათ ცხოვრებაში უფროსი ძმის გომარებაში ვარდებით რომ უცროსი ძმა რომელმაც ასე ვთქვათ შედობა იყო რომი და თავი დახარა და დაუბრუნდა ძმა მამა როგორი უნდა რატომ შემშვიდა მე მეგონა გაგიხარდებოდა ძმის დაბრუნება ანუ ცხვარზე და ხორცზე და ფულზე გადაიტანა ესე იგი ეს ყველაფერი ყურადღება და გარსესტელი ღმერთ ვარ დაუშვა მასე რო დაეშვა მასე უფრო მეტ საჩინელებას გააკეთებდა და უცროსმა ძმა მართალია თავისი ახალგაზრდობით ახალგაზრდა და ცოტა დაუხმარებლად მოიქცა მაგრამ მოვიდა მოგრუნდა დაიჩოკა შენდობას თქვა შენდობას თქვა ოჯახს მამას და მამას გაეხარდა და ბეჭედ სამოაცხოვრეს და ესეც ჩემი შვილი მოყოლავი იქნები ცნობილიო და სიხარული შემოვიდა სიყვარული შემოვიდა და ძმას არ გაეხარდა ძმას არ გაეხარდა რაც ხვარი და ვის ძროხაზე სამარ და ეს პირობით საკუთარი ძმა დაკარგული ძმა მოგივიდა აი ამ მდგომარეობაში ვარდებით ხოლმე შეში აი ეს არის უბრალოდ რომ როცა სწორად არ წარმართავ ჩვენ ცხოვრებას რომ გეუბნება იქ წმინდა მამა რჩევადარიგებაში უნდა ეცადო ვერ შეასრულე სურვილი მაინც უნდა ქონდეს სურვილი მაინც უნდა გაწყვიტო სწორი ცხოვრებისა თუ სურვილს გაწყვიტა ესე იგი ეთანხმები ბოლოს ეთანხმები არასოდეს აი როგორ ნულიდან თავისუფლად შემეძლო ის და დაიწყო ის უშედესობა და უნეტარესობა ეკლესიის შენებო ხალხის გაზრდა აღზრდა თავრობასა მხედრობასა მამაშვილური და სიყვარულით დამოკიდებულება ეხლა თუ არ მოусმინე პატრიარქის მარ როგორ ვერ ხარასორად მოიცე პატრიარქის მარ რატომ არის პატრიარქი ცუდ რამეს ვერ უნდა პატრიარქო მასახის კარგს რომელიც კარგი უნდა გავაკეთო და კარგი უნდა გავაბრალო. მე ხო პატრიარქი მენდობა, მენდო დამნიშნა ვაკურთხე ეპისკოპოსად, ესე იგი მისი საქმეები კეთდება ეხლა ჩემი ხელით. აი ხა მე რასაც ვაკეთებ, თვითსაღობა და პატრიარქის შეწება, შეწება თორე. ხა პატრიარქი ყველა ეპარქიაში წამში ვერ გაჩნდება რა. იმიტომ გავჩნით, ვაკურთხე ჩვენ ეპარქიის მდივანთან, რომ ეპარქიაში მივხედოთ და ღვთის საქმე პატრიარქის კურთხევით დავაზრდოთ. დაინიშნა მამა დავითი, დაინიშნა მეორე მამა ეკლესიის წინამძღვრად, მონასის წინამძღვრად. ესე იგი, ისინი ასრულებენ ღვთის ნებას და პატრიარქის მოწყობით იმ საქმებს, რომელიც უნდა აღსრულდეს ერისა და ქვეყნის აგებითა და ხალხისადმი. იმიტომ რომ ყველა ადამიანი უნდა ცხონდეს. ერთი ადამიანიც კი არ უნდა დაიკარგოს. დავეხმაროთ ერთმანეთს. ვიაროთ საავადმყოფოებში. გაჭირვებულები ჩვენს მეზობლად თუ ვინმე არის რაც შეგვიძლია მივაწოდოთ ხოლმე თანხა იქნება, საკვები იქნება, შესამოსელი იქნება. ისე მაინც მივიდეთ მოვეფეროთ ჩვენც არა გვაქვს საშუალება. საავადმყოფო ციხეებში და ისეთ ადგილებში, სადაც ადამიანებს უჭირს ადამიანი, იმიტომ რომ ხალდა ზემ ჩვენ არ ვიცი ჩვენ რა დაგვემართება და არავინ არ მოვიდეს და არავინ არ მოგაკითხოს და არავინ არ მოგიხსენიოს. გაგვეხარდება? აი პურის მომტანი რო არ გმოლება, კარგი იქნება. თუ შემოირგეს მეზობელი ახლობელი მეგობარი და ხარმიდი ხარ ამ ქვეყნად ერთითვის ერთი წლის შემდეგ, აი ღირსე უნდა რომ წაკვიდე და სიყვარულთა და სიხარულთოს, იმიტომ რომ შენ რო გასცემ მოწალება სხვაზე მე მეტი შენზე მოიდოს მოწალებას და დაუკვირდეთ ძმებო და დებო რა რა მხელა სიყვარულია, რა მხელა სიბრძეა ჩადებული რომ გაეცი შენ ადამიანის მიმართ ადამიანმა და ღმერთი მოწევ შენ შენ რა უნდა მისცე ადამიანს ისეთი განსაკუთრებული ფაზა აი უბრალოდ კი დიდია და ღმერთი რამდე რამეს მოწევს ცხონებისკენ ასე ვთქვათ თანდათან ასე ვთქვათ შეადგენ დაბისეს კი შეადგა აი ამ ცხონებისკენ თანდათან ვახლობდები უბრალოდ აი ეს არის დღევანდელ დღეს ჩვენი ასე ვთქვათ ცოტა ჭირი იმ გაგებით რომ არ უზრუნოთ ერთმანეთზე და აიც აი ერთითა გურითან გულითან ერთითა პირითან არ ვადიდებ ყოველ წელს ამ ადამიანებს ჩვენ
გრიგოლ ხანძთელის ლოცვაკურთხევა შემიწიოს, წავიკითხოთ გუნდასიო მისი ცხოვრება, ერთი სიტყვაც კი არ უნდა გამოგოთ ისე ზედმიწევნით და შევისაროთ, როგორ აკეთებდა, რას აკეთებდა, როგორ თავდახრიდა თვალებში არ უყურებდა, როგორ არ უნდა მდგომარეობა, როგორ არ უნდა პატივი, როგორ ყავდა მას მოწინააღმდეგე, მაგრამ მოწინააღმდეგეს თვითონ კი არ დაუწყო ბრძოლა და სრონა და უბედურება. მე შეთქვა და უთხრა რომ მე ვაკეთებ ამ საქმეს ეს ადამიანი ჩემს სიკეთეს ერთვის და შენს სიკეთეს ერთვის და შენ თვითონ გაიცხა სოფიო და ვიცი თქვენ რომ მისი მოწინააღმდეგე მიცქირი მოკლა ასე რომ ვთქვა პიტაბაშვილი მესე ჩაიყვანოს არ შეიძლება ჩვენ ამლავავს ფიალა ჩვენ სიკეთის ფიალა ამლავავს არაცობებისა და მაროტების არა არც შეთქვაში თორემ მერტის გადაწყვეტილება ესეთი მტკიცეა ერთ-ერთი ადამიანი ვერ უშვენის ამას ეს ღვთისმება არის რომ აი ჩვენ დროებით მე ვიძახი კიდევ ის ვიძახი და ტაუკნარჯეთია აფხაზეთის სამაჩაბო დროებით ვერ ამათი აბა რომელ ქვეყანა შეუძლია თუ ღმერთი დაუშვეს ვერცეთი ქვეყანა ვერაფერს ვერ იზამს თუ ღმერთი არ დაუშვეს ვერცეთი ქვეყანა ვერ დაგვეყარება ესე იგი ჩვენ უნდა დავეხმაროთ ჩვენ თავს ჩვენ უნდა ფილოსოფიას სწორად ჩვენ უნდა გავხდეთ ღირსი წინა შეფთისა რომ იქ შევიდეთ სვიმონ კანონელის წმინდა ადგილებია კამაში წმინდა ვასილისკოს წმინდა სისხლი ქვები მე თვითონ აქ აღმოგებული ქვემზე 92 და 13 წლებში ქვემზე სისხლი წმინდა მეოთხე საუკუნის წმინდა იონე პროპირის სარკოფაგია და იონე ნათლისმის თავის მოვნა იქ მოხდა და წარმოიდგინეთ როგორ ისიწმინდებოდა ჩვენ არ ვაფასებით ამას ჩვენ ჩავდიოდით იქ დროის გასატარებლად ხო მართალია ცეცეს და ჩამოვიდა კაცელანოც დარჩის. ეს არის უწმინდობის ასე ვთქვათ ნაყოფი მოსავალი, ხოლო სარტლების მოსავალი აი წავიკითხეთ, რამდენს კითხულობთ და რამდენი ასობით და ათასობით ბერი ეკიდა რომელიც ჩვენ ავიცით გრიგოლ ხანძთელისა და მისი მოწაფების აზრი. მე თვითონ დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაზიაროთ საქართველოს შეიძლება სიბრძნე, ბრძოლი გადაწყვეტილება. ჩვენ რო გიხარია რომ დედაღთიშობის წილხვედრულებია თემას განიშნოთ ჩვენ ამის ვიტრაბა ჩვენ ეს უნდა დავაფასოთ და ჩვენ ეს უნდა გავამართლოთ ჩვენ ეს უნდა გავამართლოთ რო შეგიძლია თქვა 200 კილოგრამის აწევა და 25 კილოგრამს წევ ვის ატყურებ თავით ჩვენ ხო შეგვიძლია იმის აწევა დავწილოთ ის უნდა ვზიდოთ ეს ჯვარი ხელსაყრელად საკუთარი თავიდან დავიწყოთ მე არ უნდა დავანაგვიანო, სხვას უნდა დავანებო თავი. აქ რო ყველანი ესე ვიფიქებდი, მე არ უნდა დავანაგვიანო, არაფერი არ დადო, ძილს არ გადავდეთ არაფერს. მე რო ვიფიქებ, ჩემ თავზე, მოდი მე ახლა ამ ადამიანს კი არ გავიკითხო, პირიქით მოვი ყოველფერები და სიკეთეს მიჩვენე. თითოეული თქვენ დაგადი რომ ამას გაიმეორებს, სიგი აქ დაიკარგება უკვე განკითხვა. აბიტო, ცირედი დიდათი ქცევა. მცირეჩიდაც კი დიდი ღვაწლი და დიდი სიბრძე დევს და დიდი მადლი დევს. მე თვითონ დაროცოს ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი პატრიარქი, ჩვენი მეუფები, ჩვენი სამღვდელო, ჩვენი მთავრობა, მხედრობა და ყველა ადამიანი, ყველა მართლმადებელი ადამიანი. ჩვენ ვერავის ვერ დავყოფთ და ვერავის ვერ გამოყოფთ. ჩვენ ყველას მოუწოდებთ, მოდით ჩვენთან ეკლესიაში, რათა სწხოვდეთ. და წარწმენისათვის ვერც არავინ არ ემეტება და არც ეკლესიას არავინ არ ემეტება და დარწმუნებულებო დასწრება გემეტებად შეიძლება გაუბრაზეთ ადამიანს მაგრამ მეორე წუთში შეიძლება და წინამამები ამბობენ ზის ჩასვლა არ მაგასდოს თუ ადამიანზე გაბრაზდები შემდგომას თორემ ჩვენ ამას ვასწრებით მასეში რომ შეიძლება გული ფაცურთათ აკლდება რომ მაინც შეგდებოდი შემდგომას მე მეხუთე მეექვსე თუ მეხუთე შემდგომას მე გული თქვებოდი და მე მართავდებოდი თორემ შეიძლება იწამს მზად არ იყო მაინც უნდა უთხრა სიტყვით იმუშავე სიტყვა ქრისტე ღმერთია და ის იმუშავეს ბერლენა და თავისაფრის გარაკეთებს ეს ეკლესია რომ დაიწყებით ის შეიძლება ჯერ ერთი აგური და ვიდო ამ ეკლესიის სამშობლოზე რო გასულიყავი და მოსულიყავი შეგიქე და ესე იგი მარტო ერთი აგური დევს მეტი არაფერი მაგრამ მე მეორე მეათე მეასე და მეათასე ეკლესიას დაიწყო აი აგუბარებაში ადგილი მართლმადიდებელთა შესაძლებელი გახლავთ ეკლესია სადაც წირონოცვა და ღვთისაიდუმლოება აღესრულება და ადამიანის საცხოვრებელი ყველაფერი კეთდება როგორც ახსარი და ესე ზიანობა ესე ყველა საიდუმლო ამინ დაგლოცოს გვაგუხოს წმინდა გრიგოლ ხანძთელმა და დღევანდელი დღის წმინდანებმა თითოეულ ჩვენთაგან მისი უწმინდესობა და თითოეულ ჩვენთაგან
ყველანი თემი ქართული არის და ყველა უძლური გაახაროს. მოვიტრიდო ამ ქვეყანაზე ბევრი ტკივილია და იმ ქვეყანაზე ტკივილი აღარ იარსებს. იქ სულ ნეტარება და სიხარული და სიყვარული იქნება. მამოთავის დიდი მადლობა რომ მე მიმზადა უწმიდეს თან და ისთხოვა რომ მე წილო ჩამეტარებინა აი ამ ხელაღებებს აი ამ არაჩულობრივ ტაძარში. ალდობა მამალამისთვის, მდობისთვის და სიყვარულის, ძმური სიყვარულისა და ბერთან ათჯერ და ათჯერ მეტი სიკეთეში დაგიბრუნდა. გაგახაროთ ბერთან, გაგაძიეროთ, ჩვენს ერთობას გაუმარჯოს ამენ. ჩვენ თანაც ბერთან. გილოცავთ ყველას და მეუფეს იმიტომ თხოვენ, რომ მეუფესთან მსახურებაც მიხარია, ლაპარაკიც მიხარია და რისი თქმაც მინდა ზოგჯერ რომ თვითო ლაპარაკობს ყურესებს. ხედავთ რამდენიმე სიტუაცია, ზოგჯერ გამოდიან სასულიერო პირების თაღაცებს ლაპარაკობ, გაზრდება ხალხი რაღაც და ევროპელი ადამიანები მისთან მსახურებაც მიხარო და ახლა ესე გადავწყვეტეთ თემა ჩვენაც ნორმალურად რომ ევროპის გეთქვა და ერთად გამსახურა უფრო რაღაც ყველაფერი ოდესაც გასაგებია. კარტა რომ მსახურო და ფიქრობ ახლა ნეტა ისახვა და ნეტა ისახვა და ნეტა მეყლე ისახვა დაძაბული რო ხარ სხვა ადამიანთა მისთანაც გესარი ამიტომაც ხოვე და მომზადებული და დაბრუნდა და დაბრუნდა და დიდი პატივი ჩვენთვის ისი მომზადება და დაბრუნება და დიდი მადლობა ჩვენ მომზადე გაგახაროთ მეფა სასულიერო პირი აიყო ძალიან თხილა არავის არ დამეეკერძოს იმიტომ რომ თუ მივეკერძოები ვიდრეს იმ არ დაშავა მაშინ იმას რა უნდა უკაცო მაშინ მე რა მომზადე არა ერიკი თიმას თუ იმა თუ არიცის და იმას მეტად უჭერს იმას უფრო არ დაუტკიბრდი. აბა ხე ექიმი სამდა ყველა კბილი ამბია დაგჭირდება და თუ რაღაც ტკივა და გაწუხებს მიყვარ და იმყოდა ხომ ხე ექიმ და რომ მიყვირდი კბილი უკვე ექიმ არ უნდა დაიკარგე ახლა და დაგეგმა ეს ვაშე ძა ერიკი უფალიც რო რატომ მომწადა ქვეყანაზე ვისთვის მოგვედიბერო უძლურებისათვის მოვიდი და ავატყოფთათვის მოვიდი რათა განიკურნოთ თითოეულ ადამიანს. მოგარდაიცვებ ადამიანის და მორჩება უკვე. აი იქ ახაცახსერება იქნება, აღზარება, აღარაფერი. თელი შენი აქ დაშროთ, ნაღვაც თუ ნაცოდ უნდა რიცხვი და წახალ, მეანგები უბაზებელო ფისკალში ვარჯე, უბაცოდებს თუ არა და შევთხოვოთ უბაზო გვაპატიოთ ჩვენი ზოგადი და ბაცხონოს გავხადოს აი ამ ყველაზე დიდი რაც კი არ ზურს ადამიანისათვის ეს რიცხვება და ყველა მეცი გავკარდა. ამი. გაგახაროთ ვერცხა. გაგახაროთ. ეს ადამიანი არის